თავი მეცხრე. უთხრა მათ იესომ. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ. არიან ზოგიერთნი აქ მდგომთაგან, რომელნიც არ იგემებენ სიკვდილს, სანამ არ იხილავენ ღვთის სასუფეველს, ძლიერებით მოსულს. 6 დღის შემდეგ წაიყვანა იესომ პეტრე, იაკობი და იოანე. აიყვანა მაღალ მთაზე მარტო ისინი და ფერი იცვალა მათ წინაშე. მისი ტანისამოსი გახდა ბრწყინვალე და ძალზე თეთრი, ისეთი, რომ გამთეთრებელს დედამიწაზე არ ზალუს ისე გათეთრება. ეჩვენა მათ ელია მოსესთან ერთად და ესაუბრებოდნენ იესოს. პეტრემ უთხრა იესოს: რაბი, რა კარგია ჩვენთვის აკოფნა. გავაკეთოთ 3 კარავი, ერთი შენ, ერთი მოსეს და ერთიც ელიას. ვინაიდან არ იცოდა რა ეთქვა, რადგან ყველა შეშინებული იყო. გამოჩნდა ღრუბელი, რომელმაც დაჩრდილა ისინი, ხოლო ღრუბლიდან გამოვიდა ხმა. ეს არის ჩემი საყვარელი ძე. უსმინეთ მას. უეცრად მიმოიხედეს, მაგრამ ირგვლივ ვერავინ დაინახეს გარდა იესოსი. როდესაც მთიდან ძირს ჩამოდიოდნენ, გააფრთხილა არავისთვის ეთქვათ რაც იხილეს, ვიდრე კაცის ძემ მკვდრეთით აღდგებოდა. ეს სიტყვა გულში ჩაიდეს და ერთმანეთს ეკითხებოდნენ, რას ნიშნავს მკვდრეთით აღდგომა. კითხეს მას: რატომ ამბობენ მწიგნობრები, რომ პირველად ელია უნდა მოვიდესა? მან უპასუხა მათ: მართალია, პირველად ელია უნდა მოვიდეს და აღადგინოს ყოველივე. კაცის ძეზე კი როგორღაა დაწერილი, რომ მას მართებს ბევრი ინტაჯოს და დამცირებული იქნეს. მაგრამ თქვენ გეუბნებით, რომ ელია მოვიდა და მას ისე მოექცნენ, როგორც უნდოდათ და როგორც დაწერილია მასზე. როცა მოწაფეებთან მივიდა, იხილა მათ ირგვლივ დიდძალი ხალხი და მათთან მოკამათე მწიგნობრები. მაშინვე შენიშნა მთელმა ხალხმა და გაუკვირდათ. მორბოდნენ მასთან და ესალმებოდნენ. ითხრა მათ: რაზე ედავებით ამათ? ხალხიდან ერთ-ერთმა მიუგო: მოძღვარო, შენთან მოვიყვანე ჩემი ვაჟი, რომელიც უტყვისულით არის შეპყრობილი, სადაც კი შეიპყრობს, ძირს ანარცხებს და გადმოსდის დუში, კბილებს ახრჭენს და შეშტება. ვთხოვე შენს მოწაფეებს, რომ განედევნათ, მაგრამ ვერ შეძლეს. მიუგო მათ და უთხრა: ჰოი ურწმუნო მოდგმავ, როდემდე ვიქნები თქვენთან? როდემდე უნდა გითმინოთ თქვენ? მომიყვანეთ იგი. და მოუყვანეს მას. როგორც კი სულმა დაინახა იგი, დაანარცხა, დაეცა მიწაზე, გორავდა და დუჟის დიოდა. კითხა მის მამას: რამდენი ხანია რაც ეს დაემართა? უთხრა: პატარაობიდან. ბევრჯერ ჩაუგდია ცეცხლსა და წყალში, რათა დაეღუპა. თუ კი რამე შეგიძლია შეგვიბრალე და გვიშველე. ხოლო იესომ უთხრა: თუ კი რამე შეგიძლიაო, მორწმუნისათვის ყველაფერი შესაძლებელია. ბავშვის მამამ იმ წამსვე შესძახა ცრელ მორეულმა: მწამს, უშველე ჩემს ურწმუნოებას. როგორც კი დაინახა იესომ, რომ ხალხი მორბის, შერისხა არაწმიდა სული და უთხრა: უტყბო და ყრუსულო, გიბრძანებ, გადი მაგისგან და აღარ შეხვიდე მასში. დაიყვირა, შეანჯღრია იგი ძალუმად და გავიდა. ის კი მკვდარივით გახდა, ისე რომ ბევრი ამბობდა კიდეც მოკვდაო. იესომ მოკიდა ხელი, წამოაყენა და ისიც ფეხზე დადგა. შინ რომ შევიდა, მისმა მოწაფეებმა განმარტოებით კითხეს მას: ჩვენ რატომ ვერ გავდევნეთ იგი? უთხრა მათ: ეს მოდგმა სხვანაირად ვერ გამოვა, თუ არა ლოცვითა და მარხვით. იქიდან წასულები გალილეაზე გადიოდნენ. არ უნდოდა რომ ვინმეს ეცნო, ვინაიდან ასწავლიდა თავის მოწაფეებს და ეუბნებოდა: კაცის ძე გადაცემული იქნება კაცთა ხელში. მოკლავენ მას და მესამე დღეს აღდგება. მათ ვერ გაიგეს ეს სიტყვები, მაგრამ კითხვასაც ვერ უბედავდნენ. მივიდნენ კაპერნაუმში. სახლში ყოფნისას ჰკითხა მათ: რაზე მსჯელობდით გზაში? ისინი დუმდნენ, ვინაიდან გზაში ერთმანეთში მსჯელობდნენ, ვინ უფრო დიდიაო. დაჯდა თუ არა, უხმო იმ 12-ს და უთხრა: თუ ვინმეს უნდა პირველი იყოს, ის იქნება ყველაზე უკანასკნელი და ყველას მსახური. მოიყვანა ბავშვი, ჩააყენა მათ შუა, მოეხვია და უთხრა მათ: ვინც მიიღებს ერთ ასეთ ბავშვს ჩემი სახელით, ის მემღებულობს. ხოლო ვინც მემღებულობს, ის მე კი არ მღებულობს, არამედ ჩემს მომავლინებელს. იოანემ უთხრა: მოძღვარო,
ჩვენ ვნახეთ კაცი, რომელიც ჩვენი სახელით ეშმაკებს დევნის. ჩვენ კი არ მოყვება. დააუგზავნეთ მას, რადგან ჩვენ არ მოყვება. იესომ უთხრა: ნუ უკრძალავთ. ვინაიდან არავის, ვინ ჩემი სახელით სასწაულს ახდენს, არ ძალუთ ჩემი ასე იოლად გმობა. ვინაიდან ვინ ჩვენი წინააღმდეგი არ არის, ის ჩვენთან არის. ვინც თქვენ წყალს შეგასმევთ სასმისით ჩემი სახელით, რა კი ქრისტესნი ხართ, ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, მას არ დაეკარგება თავისი საზღაური. ხოლო ვინც ერთს ამ მცირეთაგან, რომელსაც მე ვწამვარ, აცდუნებს, მისთვის აჯობებდა წისქვილის ქვა დაეკიდათ კისერზე და ზღვაში გადაეგდოთ იგი. თუ გაცდუნებს შენი ხელი, მოიკვეთე იგი. გიჯობს დასახიჩრებული შეხვიდე სიცოცხლეში, ვიდრე ორი ხელით შეხვიდე ჯოჯოხეთში და უშრეტელ ცეცხლში, სადაც მატლი მათი არ კვდება და ცეცხლი არ ნელდება. თუ გაცდუნებს შენი ფეხი, მოიკვეთე იგი. გიჯობს კოჭლი შეხვიდე სიცოცხლეში, ვიდრე ორი ფეხი გქონდეს და ჯოჯოხეთში ჩაგაგდონ, სადაც მატლი მათი არ კვდება და ცეცხლი არ ნელდება. თუ გაცდუნებს შენი თვალი, ამოითხარე იგი. გიჯობს ცალი თვალით შეხვიდე ღვთის სასუფეველში, ვიდრე ორი თვალი გქონდეს და ჩაგაგდონ ჯოჯოხეთში, სადაც მატლი მათი არ კვდება და ცეცხლი არ ნელდება. ვინაიდან ყოველნი ცეცხლით დამარილდებიან და ყოველი მსხვერპლი მარილით დამარილდება. მარილი კარგია, მაგრამ თუ მარილი უმარილო გახდება, რიღათ იშიანელებთ მას. იქონიეთ თქვენში მარილი და მშვიდობიანად იყავით ერთმანეთში.